ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. საქართველოს კანონმდებლობის გენდერული გავლენის შეფასების პოლიტიკური ანგარიშების პრეზენტაცია გაიმართა ღონისძიების შესახებ გადაცემაში ვსაუბრობთ. მორიგი წარმატება ქართულ ფილმს სანდენსის 2018 წლის კინოფესტივალზე მოკლე დოკუმენტური ფილმების ნომინაციაში თამთა გაბრიჩიძის ფილმი სოვდაგარია წარდგენილი. პარიზში ერთ-ერთ შეხვედრაზე ამერიკის ექს-პრეზიდენტმა ქალებისა და მამაკაცების ძალაზე ისაუბრა. დეტალები გადაცემის ერთ-ერთ ბლოკში. მორიგი მსოფლიო კამპანიით ხსნით გადაცემას ხელოვნების სფეროში იტალიურმა ბრენდმა გუჩიმ და არციმ წამოიწყეს ახალი კამპანია გენდერულ უთანასწორობის წინააღმდეგ ხელოვნების სფეროში, როგორც უკვე აღნიშნე, Artists for Gender Equality. კამპანიის ინიციატორები ხაზს უსვამენ, რომ კერძო გალერეებში წარმოდგენილ მხატვართა შორის ქალების ნამუშევრები 30% შეადგენენ, ხოლო მამაკაცების 70%-ს. იგივე პროცენტული თანაფარდობაა მუზეუმებში ხელმძღვანელ თანამდებობებზეც. თანამშრომლობის ფარგლებში გუჩიმ და არციმ ხელოვნების სფეროში ქალებისა და კაცების შესახებ 3 მოკლემეტრაჟიანი ფილმი გადაიღეს და ისინი არცის ყველა სოციალურ ქსელში იქნება ნაჩვენები. ეს არის ის, საიდანაც უნდა დავიწყოთ ჩვენ სხვაგვარად უნდა აღუზარდოთ ჩვენი გოგონები და ბიჭები, განაცხადა პროექტის კურატორმა ანტონი სპინელომ ფილმების იდეაზე. ფილმებში სხვადასხვა თაობის ცნობილი ქალი ხელოვანი მოგვითხრობს იმაზე, თუ როგორ იყვნენ და არიან ჩართულები ხელოვნების განვითარების წარსულში, აწმყოსა და მომავალში. ქალი მხატვრები როგორც ცდილობდნენ და ცდილობენ მიაწვინონ ხმა, ანახონ საზოგადოებას თავიანთი ნამუშევრები. მხატვრები განიხილავენ იმასაც, თუ როგორია იყო ქალი მხატვარი დღეს და რამდენი წინაღობა არსებობს ამ გზაზე მსოფლიოში. პროექტის ფარგლებში შეიქმნა თანამედროვე ხელოვნების ყველაზე გავლენიანი მოღვაწეთა სია, მათი გეოგრაფიის, რასისა და პროფესიული პოზიციის შესაბამისად. გუჩის ამერიკული განყოფილების ხელმძღვანელმა სიუზენ ჩოკაკიმ აღნიშნა, რომ ბრენდი მრავალი წელია იბრძვის გენდერული თანასწორობისთვის. 2013 წელს გუჩიმ დაიწყო კამპანია Time for Change, რათა გაერთიანებინა ხმები ქალებისა და გოგონების გაძლიერებისთვის მთელს მსოფლიოში. მას შემდეგ კამპანიამ 88 ქვეყანაში 420-ზე მეტ პროექტს დაუჭირა მხარი და ამით 100,000-ობით ქალსა და გოგონას დაეხმარა. მეტი საინტერესო პროექტი და შედეგი ქალების ნარატივში გადაცემის ანონსის შემდეგ საქართველოში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. ქალების ნარატივი მორიგი აქტუალური თემებით და სტუმრების ბლოკში. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ანა ნაცვლიშვილი და მარიამ ნატროშვილი, თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის დამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. და როგორც უკვე აღნიშნეთ, საქართველოში განვითარებულ მოვლენებს გადავხედოთ პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოს ინიციატივით და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დემოკრატიული მმართველობის ინიციატივის, ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით საქართველოს კანონმდებლობის გენდერული გავლენის შეფასების პილოტური ანგარიშების პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიება პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარის თამარ ჩუგოშვილის მისასალმებელი სიტყვით გაიხსნა, რომელმაც კანონმდებლობაზე გენდერული გავლენის შეფასების პილოტურ მოდელზე მის მნიშვნელობაზე ისაუბრა. სანდენსის 2018 წლის კინოფესტივალზე მოკლე დოკუმენტური ფილმების ნომინაციაში თამთა გაბრიჩიძის ფილმი სოვდაგარია წარდგენილი, რომელიც რეჟისორმა საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში გადაიღო. სანდენსის საერთაშორისო კინოფესტივალი ამერიკის შეერთებულ შტატებში იუტას შტატში ყოველწლიურად ტარდება. ვიცით ჩვენ ეს ფაქტი, 2018 წელს ფესტივალი 18-28 იანვარს გაიმართება. მივადევნებთ თვალყურს, რა თქმა უნდა, განვითარებულ მოვლენებს. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი კი Georgia National Book Center-ის ხელშეწყობით
გერმანული გამომცემლობის Mitteldeutsche Verlages მიერ გამოიცა აკა მორჩილაძის Santa Esperanza წიგნის გერმანულენოვან თარგმანზე ნათია მიქელაძე ბახსოლიანმა იმუშავა მწერლის მიერ გამოგონილი ქვეყანა Santa Esperanza ასევე გამოგონილ კუნძულზე მდებარეობს. Ამ სასწაულებრივი სამყაროს კარი ყველასთვის ღია, ვისაც სურს ითამაშოს ყველაზე არაჩვეულებრივი ბანკო მსოფლიოში. გაიგოს კუნძულების დრამატული ისტორია, მოისმინოს ნაღვლიანი სიმღერები და გამოააშკარავოს იმ ლეგენდის საიდუმლოება ყველაზე გრძელი ჩიბუხის ამბავს რომ უკავშირდება. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ზღაპარი შეიძლება ასე ითქვას, რომელშიც შეგვიძლია გავერთიანდეთ ქალების ნარატივით, კიდევ უფრო მეტად განვიხილავთ ამ თემას და ბევრჯერ გვისაუბრია მნიშვნელოვან საკითხებზე სტუმართან, რომელიც კულისებში ემზადება ჩვენთან შესახვედრად, რამდენიმე წამში სტუმრების ბლოკით ბრუნდებით. მისი კარიერა 70 წელს ითვლის. ცნობილია ფილმებით მეფე და მე და ვესტსაიდური ამბავი. რიტა მორენო, პირველი ლათინოამერიკელი მსახიობი, რომელმაც მოიპოვა ემი, გრემი და ოსკარი. მორენო იმ 23 ადამიანის სიაშია, რომლებსაც Triple Crown of Acting-ის წოდება აქვთ. მას ასევე 2004 წელს პრეზიდენტ ჯორჯ ბუშმა პატივისცემის ნიშნად ამერიკის უმაღლესი თავისუფლების ორდენი გადასცა. მორენო 1921 წლის 11 დეკემბერს დოლორეს ალვერიოში, ფერმერების ოჯახში დაიბადა. 17 წლის ასაკში კი უმცროს ძმასთან განშორება მოუწია და დედასთან ერთად ნიუ-იორკში დასახლდა. მოგვიანებით რიტა ედვარდ მორენოს მეუღლე გახდა. 1950 წელს 14 წლის ასაკში პირველად მიიღო ეპიზოდური როლი ფილმში ნიუ-ორლეანის სადღეგრძელო და სიმღერა წვიმაში. 1954 წელს გამოჩნდა ჟურნალ Life Magazine-ის ყდაზე. The Richest-ის მონაცემებით მისი ამჟამინდელი კაპიტალი 25 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. სამი წელი გავიდა, ხვალ არის ჩემ ბოლო სამუშაო დღე სიაში, შეუძლებელია სიტყვებით გადმოსცე ის ყველაფერი, რაც ამ პერიოდის განმავლობაში გავაკეთე, რაც გავიარე და გამოვცადე, ადამიანის უფლებების დაცვა ჩემთვის არასოდეს ყოფილა მხოლოდ სამსახური, არც საიამდე, არც საიაში. შესაბამისად, ყველგან სადაც წავალ ახლო თუ შორეულ მომავალში გავაგრძელებ ბრძოლას და შრომას უფლებებისთვის. ეს ანა ნაცვლიშვილის სიტყვებია, რომელსაც შევაჯამებინებთ ნაყოფიერ შრომას და სამომავლო საკითხებზეც აუცილებლად გავესაუბრებით. ნარატივით იურისტი ანა ნაცვლიშვილი გადაცემაში. მე ძალიან მომეწონა მთლიანი პოსტი, რომელიც წავიკითხე, თუმცა ამონარიდის სახით მაინც გავაკეთე, იმისთვის რომ ასპარეზი გეთმობათ უკვე დიალოგის რეჟიმში, შესაბამისად აქ კიდევ უფრო მეტ საინტერესოს აღმოვაჩენთ. ბევრი საინტერესო თემა გავიხილავს ანა, როგორც უკვე აღვნიშნე საუბრის საწყისში ამ სტუდიაში და კიდევ ბევრს განვიხილავთ სამომავლოდ, ამაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. შევაძავით ჯამოთ საიაში მოღვაწეობის 3 წელი, ამდენად ბევრი საინტერესო პროექტი შეიქმნა შენი მუშაობის პერიოდში და შედეგიანი პროექტი, რაც მთავარია, რომელზეც არაერთხელ სწორედ ამ კონტექსტში გვისაუბრია. მოგესალმები გვანცა, მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ მაქვს შესაძლებლობა ამ ჩემთვის ძალიან განსაკუთრებულ და გამორჩეულ გადაცემაში მივიღო მონაწილეობა. 3 წელი პრინციპში დიდი დროა იმისთვის, რომ რაღაცები გააკეთო, თუმცა ადამიანის უფლებები ეს არ არის ის სფერო, სადაც მით უმეტეს საქართველოს მსგავს ქვეყნებში, სადაც ეს ერთ-ერთი მთავარი ბრძოლაა, რომელიც ჯერ კიდევ განხილვის და დავის საგანია, არა მხოლოდ განხორციელება პრაქტიკაში, არამედ კანონში რა უნდა ეწეროს ისიც კი. ეს არ არის ის დრო, როდესაც ყველა შედეგს დავინახავთ და მე ვფიქრობ, რომ ბევრი ისეთი რამ გაკეთდა და ამ დროის განმავლობაში ჩემი თავმჯდომარეობის პირობებში, რომლის შედეგებიც მომავალში უფრო ხელშესახები გახდება და ეს ძალიან მახარებს. კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ მოკლევადიან გათვლებზე ჩვენ არ ვართ ორიენტირებული, ზოგადად ის ადამიანები, რომლებიც უფლებებზე მუშაობთ და კარგად გვესმის, რომ მაშინვე ბევრმა რამემ შეიძლება შედეგი ვერ გამოიღოს. თუმცა მაინც გამოვყოფთი რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს. ჩემთვის ძალიან ხაზგასასმელია და მნიშვნელოვანი ის ფაქტი, რომ ამ პერიოდის განმავლობაში საიამ მის ტრადიციულ საქმიანობებში, რასაც წლების განმავლობაში აკეთებდა, შეიტანა მნიშვნელოვანი თემები და შეიტანა არა განცალკევებით და იზოლირებულად, არამედ კიდევ ერთხელ ვიტყვი, მნიშვნელოვან კლასიკურ
ადამიანის უფლებათა თემებში, შევძელით ჩვენ, რომ შეგვეტანა ისეთი კომპონენტი, როგორიც არის ქალთა უფლებები, როგორიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები, როგორიც არის სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფების პერსპექტივა. მაგალითისთვის ვიტყვი, ჩვენ წლები ვამონიტორინგებთ მართლმსაჯულების სისტემას, მაგრამ სწორედ ჩემი თავმჯდომარეობის პირობებში დავიწყეთ დაკვირვება მართლმსაჯულების სისტემა რამდენად ხელმისაწვდომია ქალებისთვის, მოწყვლადი ჯგუფებისთვის, სად არის ძირითადი პრობლემები და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ თანასწორი იყოს მართლმსაჯულების სისტემა ყველასთვის განურჩევლად მათი განსხვავებული შესაძლებლობებისა და საჭიროებისა. საარჩევნო პროექტებში შევიტანეთ ჩვენ ეს ხედვა წელს პირველად საიამ, როდესაც გავაკეთეთ ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მონიტორინგი, ვაკურდებოდით ბევრ თემას, რასაც ტრადიციულად აკურდებიან ხოლმე არჩევნებზე, მაგრამ ასევე პირველად ვაკურდებოდით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რამდენად ხელმისაწვდომია ეს უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური უფლება. ასევე შარშან დავიწყეთ უკვე ქალების კონტექსტში არჩევნების შეფასება, საარჩევნო გარემოსი, არა მხოლოდ კენჭისყრის დღის და ასე შემდეგ. ქალებთან მიმართებაში განსაკუთრებით მიხარია, იმიტომ რომ საიას ძალიან სერიოზული ისტორია ჰქონდა, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ამ ქვეყანაში პირველად იქნა მიღებული ოჯახში ძალადობის შესახებ კანონი, ძალიან დიდია საიას როლი კანონის მიღებაში, იმ შინაარსში, რაც ამ კანონს ჰქონდა და შემდგომ მის დახვეწას და განვითარებაში. თუმცა გარკვეული პერიოდის შემდეგ შესაძლოა ქვეყანაში არსებული სხვადასხვა კონტექსტების გამოც ეს მიმართულება ორგანიზაციაში ცოტათი შესუსტდა, ვიტყოდი და ნამდვილად ძალიან მიხარია და მიამაყება, რომ ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ ბევრი გავაკეთეთ და შევქმნით განსაკუთრებული პროდუქტები ქალთა უფლებების მიმართულებით. არაერთხელ გვისაუბრია არა მხოლოდ ქალთა უფლებების მიმართულებით, არამედ სხვა მნიშვნელოვან პროექტებზე ჩვენს გადაცემაში, თუმცა დარჩა თუ არა ხინჭად რომელიმე საქმე, ანა, რომლის შესრულება ვერ მოასწარით ვადის განმავლობაში? ცალკე აღებულს ალბათ ვერ გამოვყოფთი, უფრო ვიტყოდი, რომ ბუნებრივია რაღაც დროის შემდეგ ყოველთვის ის საკითხები უფრო გახსენდება, რომელსაც ვერ დაუთმე სათანადოდ, რომ ვერ მოასწარი, იმიტომ რომ ძალიან დიდი შესაძლებლობაა საიას თავმჯდომარეობა, ძალიან დიდი მოლოდინია საზოგადოებაში ორგანიზაციის მიმართ, იმიტომ რომ ყველაზე დიდები, ყველაზე ძლიერები, ძალიან გავლენიანები ვართ და ყველას სურს, რომ მის საკითხს მიაპყრო ყურადღება და პირადად თავმჯდომარემ დაუთმოს დრო. ეს იყო ჩემთვის დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ ყველგან და ყოველთვის ვერ იქნები, ერთი ხარ. მე ძალიან მეხმარებოდა იმ მძიმე ტვირთის აწევაში ჩემი გუნდი და ამისთვის მათ დიდი მადლობა, თუმცა მაინც შეზღუდულები ვართ ადამიანები. მინდოდა უფრო მეტ ადამიანთან პირადად შეხვედრა, მეტ მოქალაქესთან, მეტ თემში ჩასვლა თბილისის მიღმა, მაგრამ მოხერხდა ის, რაც მოხერხდა. თუმცა მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, რომ აქ არ მთავრდება ჩემი საქმიანობა ადამიანის უფლებებთან მიმართებაში და ვფიქრობ, რომ შეიძლება ახლა მეტი თავისუფლება და დროც მქონდეს იმ საკითხებზე საფიქრალად და სამუშაოდ. სწორედ ამიტომ წამოვწიე ეს თემა. ვინ გახდება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რიგით მე-12 თავმჯდომარე ჯერჯერობით არ ვიცით, თუმცა რა რჩევას დაუტოვებდით მას და რაზე მიანიშნებდით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი მხრიდან. ვიცით, თუმცა 12 საათზე გვექნება მედიასთან მისი წარდგენა, ამიტომ შევინახავ ამ ინტრიგას, თუმცა სოციალურ ქსელებში და სხვადასხვა სააგენტოებში უკვე მაშინ თქვა ქალების ნარატივში. ეს არ არის ქალი, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ სულხან სალაძე, რომელიც არის მე-12 თავმჯდომარე და სხვათა შორის ხაზგასმით აღნიშნავ, რომ მე-12-ია ის და ზუსტად არის დაცული გენდერული ბალანსი. საიას 6 ქალი და 6 მამაკაცი თავმჯდომარეობდა და სხვათა შორის მახსენდება აქ ჩვენი ორგანიზაციის დამფუძნებლის დავით უსუფაშვილის სიტყვები, რომელიც მან 20 წლის იუბილეზე წარმოთქვა. ეს რა თქმა უნდა არ ყოფილა დაგეგმილი და ხელოვნურად ინსპირირებული ასეთი გენდერული ბალანსი ყოფილიყო, მაგრამ მან თქვა, რომ ესეც მიუთითებს, როცა სწორად იწყებ რაღაც საქმეს, ყველა თვალსაზრისით სწორად აგრძელებს ეს და ვითარდება ეს ორგანიზაცია თუ სხვა საქმე, ამიტომ ესეც ერთ-ერთი ინდიკატორი. ანუ მე დიდი იმედი მაქვს, რომ სულხანი გააგრძელებს ფოკუსირებას იმ საკითხებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ამ ქვეყნისთვის, ისევე იქნება ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, კიდევ უფრო მეტი აქცენტი, თუ სხვა მოწყვლად ჯგუფებზე, ბუნებრივია ქალებზე, ჩემთვის ძალიან ძვირფასი თემა. ასევე ვიტყოდი, რომ ძალიან დიდი რესურსი, ენერგია შევალიე პირადად მე და ჩემმა თანამშრომლებმა სასამართლო სისტემისთვის ბრძოლას და მიმაჩნია, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი
ბრძოლა არა მხოლოდ სასამართლოსთვის, არამედ ამ ქვეყნის მომავლისთვის. ეს ბრძოლა არ იყო მარტივი და ბევრი გამოწვევა ამ მიმართულებით კვლავ რჩება, თუმცა ჩემთვის ძალიან პრინციპული იყო ის, რომ ჩვენ ხშირად გვაქვს ამაზე მისაუბრე, კიდევ ჩვენ ხშირად გვაქვს პრობლემა, როდესაც განსაკუთრებით ვერ იდებით კონკრეტული სახელების და გვარების დასახელებას და ეს გარკვეულ უხერხულობას ქმნის, რიგ შემთხვევებში შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ ეთიკურიც არ არის. თუმცა მე ვფიქრობ, რომ პრობლემებს, როდესაც მას ქვია კონკრეტული სახელები და გვარები, უნდა ეს ითქვას და რაღაცის ირგვლივ საუბარს ჯობია, რომ პირდაპირ დავარქვათ პრობლემას თავისი სახელი. ჩვენ შევძელით, რომ ის სისტემური და ძალიან ფართო გამოწვევები, რაც ამ სისტემაში არსებობს, გამოგვეტანა დღის შუქზე, რაც პრობლემა იყო ადრე, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ადამიანს ჰქონდა რეალურად გააზრებული, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, ჩვენს უცხოელ პარტნიორებში, მასშტაბი და სიმძაფრე იმ გამოწვევებისა, რაც სასამართლო სისტემის წინაშე დგას. ახლა მე ასევე იმედი მაქვს, რომ ჩემი შემდგომი თავმჯდომარე და ზოგადად სამხელმო საზოგადოება გააგრძელებს ისევე აქტიურად მუშაობას ამ და რა თქმა უნდა სხვა თემებზე და ბრძოლა კიდევ უფრო თქვენ ამ ენერგეტიკას გადასცემს დარწმუნებული ვარ და მე პერიოდულად ჩართული ალბათ. ბუნებრივია, მაქვს დიდი სურვილი, რომ ეს დაწყებული საქმეები გაგრძელდეს და ჩემი რესურსიც სიამოვნებით. სახალხო დამცველის პოზიცია, რომელიც ასევე განიხილებოდა თქვენ სამომავლო გეგმებში, ახლა ნინო ლომჯერია იკავის ამ პოზიციას, რომელსაც ერთად მიულოცავთ ახალ სამუშაო ადგილს. რა მთავარი მიმართულებები იყო ამ პოზიციაზე თქვენი მიზანი? ძალიან დიდი შესაძლებლობები არის სახელმწიფოს ხელთ იმისთვის, რომ მან წამოწიოს მნიშვნელოვანი თემები. ჩემი ხედვა ხა ბუნებრივია ვერ მოვასწრებთ ამ შეზღუდულ დროში ბოლომდე ამოვწუროთ ეს საკითხები, თუმცა მე მიმაჩნია, რომ ორი მნიშვნელოვანი ფოკუსი უნდა ჰქონდეს სახალხო დამცველს. ერთი ეს არის ბუნებრივია ქვეყანაში მიმდინარე ყველაზე უფრო მწვავე, ვიტყოდი პირდაპირ პოლიტიკურ სამართლებრივი თემები, იმიტომ რომ იშვიათად არის ხოლმე რაღაც თემა მხოლოდ სამართლებრივი, ძალიან ხშირად მას აქვს პოლიტიკური განზომილება. ისევე როგორც ზოგადად ადამიანის უფლებებს აქვს პოლიტიკური განზომილება. ამაზე არაერთი საუბრია ჩვენ. ამიტომ ამ თემებზე სახალხო დამცველი უნდა იყოს მაქსიმალურად ხმამაღალი, მაქსიმალურად კომპეტენტური, პირდაპირი, თანმიმდევრული, პრინციპული, რომ პრობლემები გააშიშვლოს და შემდეგ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ საერთო ძალისხმევით ეს პრობლემები იქნეს გადაჭრილი და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც უნდა იყოს პრიორიტეტი და ვფიქრობდი, რომ ეს ჩემთვის იქნებოდა, არის იმ თემების წამოწევა, რომელიც არის ძალიან აქტუალური, მაგრამ რომელსაც ვერ ხედავენ, მათ შორის რიგ შემთხვევებში ვერ ხედავენ სამოქალაქო საზოგადოების სხვა წარმომადგენლები შეზღუდული რესურსის ან სხვადასხვა ობიექტური თუ სუბიექტური პრობლემების გამო. ანუ გახდეს ხმა იმ ადამიანებისთვის, იმ ჯგუფებისთვის, რომელთა ხმაც დღეს საზოგადოებაში არ ისმის და ეს არის სერიოზული პრობლემა. გამოიტანოს ის რეალობა, რომელიც არის ქვეყანაში და კიდევ ერთხელ არ მხოლოდ გამოიტანოს, არამედ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ეს პრობლემები გამოსწორდეს. ანა, რა იქნება მომდევნო ნაბიჯი, რამდენიმე ხანში სახედავთ საკუთარ თავს? გარდა იმისა, რომ ოჯახური ვითარება გაქვთ არაჩვეულებრივი, ყველაზე საუკეთესო შეიძლება ითქვას, ჩვენ ვსტუმრობდით ორნი ერთად სტუდიაში, ახლა უკვე ერთი მობრძანდით, თუმცა მეორე სახლში გელოდებათ და არაჩვეულებრივ გარემოს გიქმნით, დარწმუნებული ვარ, სახლში მისვლა ძალიან პოზიტიურად გეჩვენებათ და ასეც არის, აქედან იკვებებით დადებითი ენერგიით. რა იქნება მომდევნო ნაბიჯი თქვენს პროფესიულ გზაზე? ჯერჯერობით არ გამიკეთებია მკაფიო არჩევანი, სად გავაგრძელებ მომავალ საქმიანობას, თუმცა ის დევიზი ჩემი თქვენც გააჟღერეთ, რომ ეს მუდმივად მინდა იყოს, სადაც არ უნდა წავიდე და რა კონტექსტშიც არ უნდა ვიმუშაო, მუდმივად მინდა შევინარჩუნო ერთგულება იმ ღირებულებების მიმართ, რომლებიც ჩემთვის ძალიან ძვირფასი იყო და არის დღეისთვის, თუმცა ვაცნობიერებ, რომ ყოველთვის ეს ისევე როგორც აი ეს თავმჯდომარეობის დროს და საიამდე არაერთხელ მქონია
არერთხელ მდგარ ვარ სიტუაციაში, როდესაც შეიძლება ცოტა უფრო ხმადაბლა რაღაცის თქმას, ცოტა უფრო ნელთბილად რაღაც საკითხებზე მუშაობას, პრაგმატული თვალსაზრისით უფრო მომგებიანი ყოფილიყო ჩემთვის და ჩემი კარიერისთვის, თუმცა ეს იქნებოდა მაშინ საკუთარ თავზე და საკუთარ მეზე უარის თქმა, ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ ამას გავაკეთებ მომავალშიც. მე მაქვს ჩემი პრინციპები და ამ პრინციპების ერთგული მინდა რომ დავრჩე, სადაც არ უნდა წავიდე. თუმცა ის ძალიან დიდი გამოცდილება, რომელიც მივიღე საიაში თავმჯდომარეობის პერიოდში სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არ არის ერთი პროფილის სამუშაო, როდესაც ამოდენა ორგანიზაციის, უფლებადაც თვითი ორგანიზაციის ხელმძღვანელი ხარ, ნამდვილად მექნებოდა სურვილი, რომ მაქსიმალურად იყოს შემდგომ პოზიციებშიც გამოყენებული, იმიტომ რომ ნამდვილად ვფიქრობ, რომ ამ ქვეყნისთვის ეს ალბათ საჭირო იქნება და იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ ქვეყანაში რჩებიან საკმაოდ მძიმე ვითარებაში ვაგრძელებთ ცხოვრებას და არ ვფიქრობ თქვა ქვეყნის დატოვებაზე და ხელის ჩაქნევაზე და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ასპარეზი დიდია. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მთავარი მიზანი და პროფესიული სვლა, რომელსაც არაერთ გზის მოვიკითხავთ. დრო გაქვთ იმისთვის, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესსაც მიხედოთ ძალები მოიგებოთ და პოზიტივით შევუდგეთ. უახლოეს მომავალში ალბათ ეს იქნება ჩემი პრიორიტეტი, ჩემი შვილი, მეორე შვილი გუშინ გახდა 2 თვის და სამწუხაროდ კვლავ ღამის პირველ საათში შევედი სახლში. მაინც დაკავებულია დედა. დედა მაინც დაკავებულია, მაგრამ დღეს დავუპირდი, რომ ცოტა ადრე დავბრუნდებოდი და ნამდვილად ვამაყობ იმით, რომ შევძელი ძალიან დაკავებული საჯარო ცხოვრების პირობებში 2 შვილი გამეჩინა. მათთვის ძალიან ცოტა დრო დამეთმო, მაგრამ მაინც შედეგიანი ყოფილიყო ეს ყველაფერი და ამითაც შემექმნა მაგალითი იმისა, რომ ეს შესაძლებელია და ძალიან არაეთიკურია ქალი საზოგადოების თუ კონკრეტული ადამიანების მხრიდან იდგეს არჩევანის წინაშე ოჯახი თუ კარიერა. ჩვენ ორივეს უფლება გვაქვს და ასევე გვაქვს უფლება, რომ როგორც სახელმწიფოს, ასევე საზოგადოების და ჩვენს გვერდში მყოფი ადამიანებისგან მოვითხოვოთ მხარდაჭერა და დახმარება. მე ძალიან ბევრი ადამიანის მხარდაჭერა მქონდა, როგორც ფიზიკური შრომის განაწილების, ასევე მორალური გვერდში დგომის თვალსაზრისით და ძალიან დიდი მადლობა მათ. განსაკუთრებული მადლობა რა თქმა უნდა ჩემს მეუღლეს, იმიტომ რომ საქართველოში უჭირთ მამაკაცებს ძლიერი და წარმატებული ქალების გვერდში ყოფნა. მას ეს არ გაუჭირდა და პირიქით ძალიან მეხმარებოდა ხშირად ჩემთვის რთულ მომენტებში. ესეც არის ალბათ მაგალითი ამისა, რომ არ მისცეთ სხვებს უფლება გაგაკეთებინონ არჩევანი. ჩვენ ვიმსახურებთ, რომ კონდეს როგორც წარმატებული ოჯახური და სრული ოჯახური ცხოვრება, დატვირთული ოჯახური ცხოვრება, ასე ვიტყოდი, ეს შეიძლება არ იყოს ყოველთვის შვილი და ქმარი, მაგრამ სავსე პირადი ცხოვრება და ასევე კონდეს წარმატებული კარიერა. და აუცილებლად უნდა დავამსხვრიოთ არამართებული სტერეოტიპები, რომელსაც ვაკეთებთ და აქტიურად მივიღწვით სწორედ ამისკენ. ძალიან დიდი მადლობა ანა, ძალიან საინტერესო სტუმრობისთვის, როგორც ყოველთვის და ამ უმწურავი ინფორმაციისთვის და დიალოგისთვის, რომელიც გვმატებს ძალას. ანა ნაცვლიშვილი, იურისტი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, არაერთ გზის გვექნება ანასთან შეხება კვლავ საომავლო გეგმებზე და მნიშვნელოვან ნაბიჯებზე, რომელიც დარწმუნებული ვარ განხორციელდება უახლოეს მომავალში. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით. ძალიან საინტერესო რესპონდენტთა შესახვედრად ვემზადებით, სპეციალობით აღმოსავლეთ მცოდნე მარიამ ნატროშულმა, რომელმაც სახელოვნებო განათლება გამოცდილებით მიიღო და არქიტექტორმა დეთუ ჯინჭარაძემ შექმნეს მუზეუმი გამოძახებით, პროექტის ამ მუზეუმის საქმიანობაში ახალ ფორმებს ედებს და თანამედროვე ხელოვნებას ექსპერიმენტული გზით აცნობს საზოგადოებას. რაში მდგომარეობს ექსპერიმენტი და რა მთავარ მიზანს ემსახურება თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის დამფუძნებელი მარიამ ნატროშვილი ნარატივით გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. სალამი. უკვე შემექმნე წარმოდგენა, რამდენად საინტერესო დიალოგი გვექნება და ზოგადად თქვენი საქმიანობის შესახებ უკვე 7 წელია მუშაობთ, როგორც ვიცი, სახელოვნებო პროექტებზე. რას გულისხმობს ეს პროექტები? ჯერ მიმოვიხილოთ ის მნიშვნელოვანი, რაც გავიარეთ და რამდენად იყოს სწორედ წარმატებული პროექტები ახალი იდეის ინსპირაცია, ეს მინდა ვიკითხო.
ესე იგი, ხო, დიდი ხანია ვთქვა სხვადასხვა რაღაც გამოფენებზე თუ რაღაც სხვა პროექტებზე ვმუშაობთ. 7 წელია მე და დედო ვმუშაობთ ერთად. ეს დავიწყეთ თავიდან ტექსტების გაკეთებით. ეს ტექსტები იყო საჯარო სივრცეებში, ეს იყო რაღაც ნაპოვნი ინტერნეტში ნაპოვნი ტექსტები, ინგლისური მზა ტექსტები, ასე ვთქვათ, რომელიც სხვადასხვა არქიტექტურაზე გადაგქონდა თბილისში თუ საქართველოში და მის საზღვრებს გარეთაც. და შემდეგ დავიწყეთ მუშაობა მუზეუმის კონცეფციებზე. მუზეუმებზე დიდი ხანია ასევე ვმუშაობ. პირველი მუზეუმი, რომელიც გავაკეთეთ, ეს იყო სრულწლიანების მუზეუმი. და ეს იყო პროექტი ბათუმის ეზოს ამბების ფარგლებში ბათუმში. და შემდეგ გავაგრძელეთ სხვადასხვა გამოფენებზე და სხვადასხვა ფესტივალებზე ამ მუზეუმის კონცეფციით ნამუშევრების გაკეთება, რა იგულისხმება ამაში, რომ ძირითადად ვთქვათ ადგილზე, სადაც იყო ვთქვათ, გარიყულაში, ყოფილა თბილისში, ყოფილა ბათუმში. ვცდილობდით, რომ მოგვეგროვებინა რაღაც სახის ინფორმაცია, რაც ცოდნის კვლევა ჩაატარეთ. თითქმის, ხო, რომელიც თითქოს დავიწყებას არის მიცემული და შემდეგ რაღაც ვიზუალურად ამის თხრობა საგამოფენო სივრცეში. დიდი ხანი ვფიქრობდით თანამედროვე ხელოვნების მუზეუმზეც. პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ არტისტები ვართ, ჩვენთვისაც რაღაც მხრივ პრობლემური იყო ის, რომ არ არსებობს თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი. ვთქვათ, როცა ჩამოდიოდნენ სტუმრები, კურატორები თუ სხვა მხატვრები საზღვარგარეთიდან, გვიწევდა ხშირად მათი ესე კარდაკარ ტარება სახელოსნოებში მხატვრებთან, თუ ვთქვათ რაღაც ზოგჯერ თუ გაგვიმართლებდა, რომ რაღაც გამოფენა იყო იმ დროს, რომ წარმოგედგენთ უკვე მუზეუმის ტარება სხვადასხვა ლოკაციაზე, ხო? რა სახით აწვით სანახაობას დამთვალიერებელს? მარიამ, ძალიან საინტერესოა სწორედ ეს კონცეფცია, მინდა ამ კუთხითაც გავშალოთ მაქსიმალურად. რატომ არის მნიშვნელოვანი ეს კონცეფცია? გავაგრძელებ იმით, რომ ეს მუზეუმი პრინციპში კვლევიდან გამომდინარე შეიქმნა. გავერთიანდით კიდევ ერთ არტისტთან, ნატუ კავაწაძე, რომელიც ჯგუფი ბულიონის წევრია, ერთად ვაკეთებდით კვლევას და რაღაც მომენტში მივხვდით, რომ რაღაც დავაგროვეთ იმდენი ინფორმაცია, რომ რაღაც მხრივ შეგვეძლო, რომ ეს ინფორმაცია სხვებისთვის გაგვეზიარებინა. ამ თანამედროვე ხელოვნების ესეთ ტრადიციულ მუზეუმზე ოცნება ალბათ კიდევ დიდი ხანი გაგრძელდება და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ვთქვათ რაღაც ისეთი მარტივი და do it yourself ეგრეთ წოდებული მუზეუმი გაგვეკეთებინა და იმის გამო რომ ეს ყოფილიყო მობილური, ეს ყოფილიყო მარტივად გასაკეთებელი, მარტივად გადასატანი, ავარჩიეთ კეისი. კეისში მუზეუმის გაკეთებას დიდი ისტორია აქვს, თქვათ ხელოვნების ისტორიაში, ძუშანმა 30-იანი წლების ბოლოს საკუთარი მუზეუმი გააკეთა ჩემოდანში, ოღონდ ეს იყო მაკეტი. ჩვენ შემთხვევაში ეს არ არის მაკეტი, ეს არის მხოლოდ ეს არის არქივი. ანუ მუზეუმში არის მოთავსებული ნამუშევრების ფოტო და ვიდეო დოკუმენტაცია. ნამუშევრები შერჩეული გვაქვს 80-იანი წლების ბოლოდან დღემდე და ვფიქრობთ, რომ შევარჩიეთ პირველ დარბაზში, ასე ვთქვათ, პირველ განყოფილებაში არის ნამუშევრები, რომლებიც არა მხოლოდ ვთქვათ ხელოვნებისთვის, საქართველოში თანამედროვე ხელოვნებისთვის არის მნიშვნელოვანი, არამედ ისტორიულ და პოლიტიკურ კონტექსტშიც ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევრებია. ეს არის ეს პირველი დარბაზი, ეგრეთ წოდებული, ესე ვთქვათ, შესავალი არის რაღაც ქვეყნის ისტორიასაც მოგვითხრობს, არა მხოლოდ ვთქვათ თანამედროვე ქართული ხელოვნების ისტორიას, არამედ ქვეყნის ისტორიასაც. მუზეუმი ცდება საქართველოს ფარგლებს, ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, მარიამ, დაბრუნდა 4 დეკემბერს საქართველოში. დიდი მოგზაურობის შემდეგ ტერიტორიები განუსაზღვრალი, როგორც ვიცი. რამდენად მოთხოვნადია მომსახურება უკვე და როგორ აუდიხართ ამდენ მოთხოვნას? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან პატარაა ჯერჯერობით დროის განმავლობაში თუ განსაზღვროთ. ძალიან ბევრი გამოძახება გვაქვს, ჩვენ თვითონ გაგვიკვირდა, თითქმის ყოველ დღე დაგეგმილი გვაქვს გამოძახებები, ნუ დღეში მხოლოდ ერთ გამოძახებას ვქაჩავთ ჯერჯერობით. თითო გამოძახება დაახლოებით 2 საათი გრძელდება და ნუ საკმაოდ დიდი ენერგია ვსდებთ. ვენაში ვიყავით მუზეუმით, ვენაშიც გვქონდა გამოძახებები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ არის ის, რომ შევხვდით მუზეუმი პროგრესში არის ესეთი პროექტი, ავსტრიული პროექტი, რომელიც 90-იან წლებში ორმა არტისტმა გააკეთა. ესეც ექსპერიმენტი არის, მუზეუმი ექსპერიმენტის სახით, თუმცა მათ არ აქვთ ესეთი კონკრეტული სივრცე ან კეისი ან შენობა. ისინი არასაგამოფენო სივრცეებში 90-იანი წლებიდან აკეთებენ სხვადასხვა პროექტებს, მაგალითად ვენის ოპერაში ფარდა 20 წელია ეთმობა სხვადასხვა თანამედროვე ხელოვანს. მაგალითად ბოლოს იყო ჯონ ბალდესარის ფარდა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ამერიკელი არტისტი. ჩვენს ექსპერიმენტს როგორ შეხვდნენ საზღვარგარეთ?
ძალიან კარგად დავგეგმეთ თანამშრომლობა და ერთობლივი პროექტები გვექნება ძალიან მალე. როგორია მიმდინარე პროექტები, რაზე მუშაობთ კიდევ სახელოვნებო მიმართულებით? ეხლა მუზეუმის მხრივ ვაპირებთ კვლევის გაგრძელებას, იმიტომ რომ ვაპირებთ რომ დავამატოთ სხვადასხვა დარბაზები, ვაპირებთ ხუებთან თანამშრომლობასაც. თქვათ ანა ძიაფშიპა გააკეთებს დარბაზს კინოზე, ვალი პეტენავა ფოტოგრაფიაზე და ნანა ყიფიანი მოდერნიზმზე. განსხვავებული როგორც ტერიტორიებით, მაგრამ გამეთახოებს. ამდენ დიდი ხანი დასჭირდა მომზადებას პროექტის უკვე მზას სახით რომ ჩამოგეყალიბებინა. იცით და იქიდან გამომდინარე ძალიან ცოტა ხანი. ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდით ამაზე, რეალურად ამის განხორციელება ძალიან მარტივად მოხდა. ბულიონის ერთ-ერთმა წევრმა გაგვირემონტა, ასე ვთქვათ, კეისი, რადგან ეს კეისი იყო რაღაც ჩემოდანი, იარაღის ჩასადები და შევცვალეთ შიგნით ინტერიერი, ასე ვთქვათ. და პრინციპში ეს დრო იყო და მე ნამუშევრებს ვარჩევდით სადღაც ერთი თვე ალბათ. და ნუ ეს პროცესი გრძელდება ახლაც. ვამატებთ და ვაკლებთ ნამუშევრებს. ანუ თვითონ რაღაც პროცესიც კვლევის ნაწილია, ასე ვთქვათ. კრეატივზე ორიენტირებული გუნდი ხართ. ძალიან ბევრს ველი თქვენგან, ნამდვილად არჩეულებრივი აურა მოდის თქვენგან და სწორედ ის მნიშვნელოვანი და შედეგიანი პროექტები, რომელიც სასარგებლოა საზოგადოებისთვის, თქვენ საერთაშორისო განათლებაც გაქვთ მიღებული. რამდენად აუცილებელია საერთაშორისო განათლებებისთვის, რომ პროფესიონალი დადგეს ადამიანი თქვენგან? იცით რა, დღეს შესაძლებელია რომ სახლიდანაც იმოგზაურო ალბათ, ესეც არის, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილების მხრივ სხვაგან ყოფნაც. ფიქრია თუ არა ოდესმე სკოლის სავალდებულო ექსკურსიის დროს ასე დავარქვევ, მუზეუმისში წასვლის ნაცვლად, თქვათ, სახლში მოვიდეს მუზეუმი. გქონდათ ასეთი სურვილი ბავშვობაში? ბავშვობაში, იცით რა არის ბავშვობაში, მე ისეთ ბავშვობა მქონდა, რომ მუზეუმებში არავინ არ გვეტარებდა. მუზეუმები დაკეტილი იყო, სკოლაში ყინავდა და არ მახსენდება გამოგჩა ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. თუმცა ხო ვფიქრობ, რომ სამუზეუმო საქმიანობაში დღეს მით უმეტეს საქართველოში სამწუხაროდ ჩვენ მუზეუმებში ერთეული მუზეუმები არსებობს, რომლებიც ცდილობენ რომ რაღაც ექსპერიმენტები აკეთონ ახალი პროექტებისთვის და ახალი იდეებისთვის გახსნან კარი. გქონდა ძალიან ნათელი მაგალითი ამის. და ამიტომ ვფიქრობ, რომ რაღაც ექსპერიმენტები მხოლოდ თანამედროვე ხელოვნებაში კი არა, თვითონ სამუზეუმო საქმიანობაშიც შეიძლება რომ საინტერესო იყოს და მთელ მსოფლიოში ამას აკეთებენ და ნიკოლას მუზეუმი შეგვიძლია გავახსენოთ, რომლის გახსნაც ახლა ხანს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, სულ ახლა განვიხილეთ ქალების ნარატივში და ვესტუმრებით აუცილებლად ჰოლოგრამას არსებითი მნიშვნელობა აქვს აქ. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ძალიან დიდი მადლობა ინფორმაციისთვის, იმ კრეატივისთვის, რომელსაც გჩუქნით და ძალიან ბევრს ველი კიდევ თქვენი გუნდისგან. თუ კომფორტულად იგრძენით თავი, ძალიან დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ. ძალიან დიდი სიამოვნებით. მადლობა. მარიამ ნატრაშვილი, თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი, არაჩვეულებრივი რესპონდენტი და ძალიან საინტერესო გოგო, რომელსაც კვლავ შევხვდებით ეთერში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს კვლავ 11 საათზე ხვალ. TV პირველის პირდაპირ ეთერში მორიგი აქტუალური თემების განსახილველად. ბედნიერ დღეს გისურვებთ.